პავლე მოციქულისა წიგნი გალატელთა მიმართ, თავი პირველი. პავლე მოციქული, არა კაცთაგან, არცთა კაცთა მიერ, არამედ იესო ქრისტეს მიერ და ღმრთისა მამისა, რომელმან აღადგინა იგი მკვდრეთით და ჩემთანა ყოველი ძმანი ეკლესიათა გალატიაისათა, მადლი თქვენდა და მშვიდობა ღმრთისა მიერ მამისა და უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა, რომელმან მისცა თავი თვისი ცოდვათა ჩვენთათვის, რაითა განმარინეს ჩვენ სოფლის ამის ბროტისაგან, ნებითა ღმრთისაითა და მამისა ჩვენისაითა, რომლისაი არს დიდებაი უკუნითი უკუნისამდე ამინ. მიკვირს რამე თუ ესე ადრე გარდაიქცევით მისგან, რომელი იგი გიჩინა თქვენ მადლითა ქრისტესითა, სხვადა სახარებად, რომელ სხვაი არა არს, გარნა არიან ვინმე, რომელნი იგი აღგრძვენ თქვენ და ჰნებავს გარდაქცევად სახარება იგი ქრისტესი. არამედ დაღა თუ ჩვენ, გინა თუ ანგელოზის ზეცით გახარებდეს თქვენ გარეშე მისა, რომელი იგი გახარეთ თქვენ, შეჩვენებულ იყავნ. ვითაც წინასწარ ვთქუ და აც კვალად ვიტყვი, უკე თუ ვინმე გახარებდეს თქვენ მისა გარეშე, რომელი იგი მიიღეთ, შეჩვენებულ იყავნ. აც კაცთა მე ვერწმუნო ანუ ღმერთსა? ანუ ვეძიებ რას კაცთა მოთნებასა? რამე თუ უკე თუმცა კაცთაღა სათნო ვეყოფოდე, ქრისტეს მონამცა არა ვიყავ. ხოლო გაუწყებ თქვენ ძმანო სახარებასა მას, რომელი იგი გეხარა ჩემ მიერ, რამე თუ არა არს კაცობრივ და რამე თუ არც აღა მე კაცისა მიერ მოვიღე იგი გინა ვისწავე, არამედ გამოცხადებითა იესო ქრისტესითა. რამე თუ გესმინა თქვენ ოდესმე სვლაი ჩემი ჰურიაებასა შინა. რამე თუ გარდარეულად ვზდევნიდ ეკლესიათა ღმრთისათა და ვტყვენევდი მათ და წარვემატებოდი ჰურიაებასა შინა უფრო ის მრავალთა հասაკისა სწორთა ჩემთა ნათესავთა შინა ჩემთა. უმეტეს მოშურნე ვიყავ მამულთა ჩემთათვის მოძღვრებათა, ხოლო რაჟამ სათნო იყო ღმერთმან, რომელმან გამომირჩია მე დედის მუცლით ჩემისგან და მიწოდა მე მადლითა მისითა, გამოცხადება და ძე მისი ჩემ მიერ, რაითა ვახარო იგი წარმართთა შორის. მე ხვსევლად არა ვაუწყე იგი ხორცთა და სისხლთა, არცა აღვედი იერუსალემდ მათ და რომელნი იგი იყვნენ უწინარეს ჩემსა მოციქულნი, არამედ მივედ არაბიად და კვალად მოვიქეც დამასკედ და მერმე შემდგომად სამისა წლისა აღვედ იერუსალემდ ხილვად პეტრესა და ვიყავ მისთან 10-14 დღე. ხოლო სხვაი მოციქულთაგანი არავინ ვიხილე გარნა იაკობ ძმაი უფლისაი და რომელსა ესე მივწერ თქვენდა, აჰა ესეა წინაშე უფლისა რამე თუ არა ვტყუვი. და მერმე მოვედ ადგილთა მათ ასურეთისა და კილიკიაისათა, ხოლო ვიყავ შესწავებულ წინაშე პირსა ეკლესიათა მათ ჰურიასტანისათა, რომელნი იყვნეს ქრისტეს მიმართ. გარნა სმენით ხოლო ესმინა ვითარმედ რომელი იგი გვდევნიდა ჩვენ ოდესმე, აც ახარებს სარწმუნოებასა მას, რომელსა იგი ოდესმე ტყვენვიდა და ადიდებდეს ჩემთვის ღმერთსა.